Сул ცოტა ხნის წინ ჩინეთზე და მის პოტენციალზე ვსაუბრობდით. თანამედროვე ჩინეთის ეკონომიკური მასშტაბები, მის ინტეგრაცია გლობალურ ეკონომიკაში და დინამიზმი მნიშვნელოვან ცვლილებებს იწვევს. ეს არის სახელმწიფო, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს საკუთარი მიღწევები სწორად იყოს ახმული თანამედროვე რეალობაში. Სწორედ ამიტომ ყოველწლიურად ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ინიციატივით ჟურნალისტები მთელი მსოფლიოდან 4-თვიან კურს გადიან და ეცნობიან რა ბენეფიტები აქვს ჩინეთს თანამედროვე მსოფლიოს. Ამ პროგრამის მონაწილე ცოტა ხნით თავადაც გახლდით და შევეცადე მცირე დეტალები ჩემს რეპორტაჟში ამესახა. Მე უკვე ამით აქვე გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე. თანამედროვე ჩინეთი, ეს არის ციფრული ტექნოლოგიების და ხელოვნური ინტელექტის ახალი ერა. ამ ქვეყანაში შეიძლება ითქვას, რომ ინფორმაციის და კომუნიკაციების სფეროში კაცობრიობის ისტორიაში უდიდესი რევოლუცია უკვე მოხდა. ინოვაციური ტექნოლოგიების გამოყენებით ციფრული დივიდენდები, ანუ სწრაფი ეკონომიკური ზრდა, სამუშაო ადგილების შექმნა და უკეთესი მომსახურება სახესია. მომსახურება ჰუმანოიდი რობოტების გამოყენებით ასევე ყველაზე გავრცელებული პრაქტიკაა. მიმღები ადმინისტრატორი ხშირ შემთხვევაში სწორედ ჰუმანოიდი რობოტია. როგორც მაგალითად ჩინეთ-აფრიკის თანამშრომლობის ფორუმზე სტუმრებს პეკინში ხელოვნური ინტელექტის მქონე ჰუმანოიდი რობოტი სახელად სიაო ციმასპინძლობდა. საუბრობდა ჩინურ, ინგლისურ და ფრანგულ ენებზე. როგორც თავად გვითხრა, არის 18 წლის და მის მოვალეობაში შედის მაქსიმალური ინფორმაცია მიაწოდოს სტუმრებს. ფლობდა ამომწურავ ინფორმაციას ქართულ, ჩინურ, როგორც პოლიტიკურ, ასევე ეკონომიკურ ურთიერთობებზე. საქართველო ჩართულია ინიციატივაში ერთი გზა, ერთი სარტყელი, რომელიც არის ერთგვარი დამაკავშირებელი ხიდი აზიასა და ევროპას შორის. საქართველო და ჩინეთი არიან სტრატეგიული პარტნიორები. ჩინეთში ციფრული ტექნოლოგიების გამოყენების მასშტაბები უსაზღვროა. ის ინტეგრირებულია ყველგან, თუმცა ამავე დროს აქტუალობას არ კარგავს წიგნის კითხვის კულტურა. სწორედ ამიტომ პეკინში ყველაზე პოპულარული ადგილი ბიბლიოთეკა, სადაც მსოფლიოში ყველაზე დიდი სამკითხველო დარბაზია. პეკინის ბიბლიოთეკა მოიცავს დაახლოებით 75,000 კვადრატულ მეტრ ფართობს და შექმნილია კონცეფციით კითხვა მთებსა და ხეების ქვეშ. აქ დაცულია 8 მილიონი ტომის კოლექცია. ბიბლიოთეკის არქიტექტურა აერთიანებს თანამედროვე დიზაინს, ის კონცეფციებს და ტრადიციულ ჩინურ ელემენტებს, წითელი ბეჭდის ჩინური კულტურული სიმბოლოთი. ბიბლიოთეკაში განთავსებულია სხვადასხვა ფუნქციური სივრცეები, 24 საათიანი საკითხავის ზონა და დასასვენებელი ზონა. ბიბლიოთეკა აღჭურვილია ჭკვიანი ავტომატური შენახვის სისტემით, რომელსაც შეუძლია შეინახოს 7 მილიონზე მეტი ტომი. ეს არის ყველაზე დიდი სამკითხველო დარბაზი მსოფლიოში, რომელიც მოიცავს 24,000 სამკითხველო ადგილს. თქვენ შეგიძლიათ ტელეფონის მეშვეობით ან smart მაგიდების მეშვეობით ციგნის გამოძახება, რომელსაც შემდეგ სპეციალურ საცავებში მოძებნიან რობოტების მეშვეობით და უკვე 15 წუთში თქვენ ციგნი მაგიდაზე გაქვთ. გონებრივი განვითარება შეუძლებელია ფიზიკური განვითარების გარეშე, მიაჩნიათ ჩინეთში. თითქმის ყველგან ოფისებში, ქუჩებში შეხვდებით თაიძის ვარჯიშს. თაიძის ვარჯიში ეს საბრძოლო ხელოვნების ელემენტებია. ის ხშირად ერთგვარი მედიტაციის ფორმაცაა. ქალბატონი ციუ ჯუან 40 წელია, რაც თაიძის ასწავლის, ქმნის სპეციალურ პროგრამებს. მოგებული აქვს ჩინეთში არაერთი ჩემპიონატი. თაიძის 7 დონეს ფლობს. არის პეკინის საბრძოლო ხელოვნების კლუბის ვიცე-პრეზიდენტი. ამბობს, რომ თაიძი არის საკუთარი ძალის და ენერგიის მართვის შესაძლებლობა. თაიძის ხელოვნებით ბავშვობიდან დავინტერესდი. მამა ყოველდღიურად მამეცადინებდა. ის თავადაც თაიძის ოსტატი იყო. მასთან მოდიოდნენ ადამიანები, რომლებსაც გულის და სახსრების დაავადება ჰქონდათ. ამ ვარჯიშების შედეგად კი ბევრად უკეთესად გრძნობდნენ თავს და განკურნება შესაძლებელი იყო. მოგვიანებით, როცა უკვე კარგად შევისწავლე თაიძი, მივხვდი, რომ მისი გამოყენება ბრძოლაშიც ეფექტურია. ის ხომ ერთგვარად საბრძოლო ხელოვნებაა. ძველი ჩინური ცივილიზაციის და თანამედროვეობის შერწყმის თვალსაჩინო მაგალითია ჩინეთის დიდი კედელი. თუ არ გინახავს ჩინეთის დიდი კედელი, შენ არ ყოფილხარ ნამდვილი ჩინელი. მაო ძედუნის ეს სიტყვები სიმბოლურია ყველა ჩინელისთვის. მსოფლიოს უგრძესი ჩინეთის დიდი კედელი კაცობრიობის მიერ განხორციელებული უდიდესი სამშენებლო პროექტია. ჩინეთის დიდი კედელი, ანუ დრაკონი დედამიწაზე, ეს არის ყველაზე მასშტაბური ნაგებობა თავდაცვითი კულტურა. მისი მშენებლობა დაიწყო ჩვენს დელთავიწყვამდე მე-3 საუკუნეში ჩინეთის დინასტიის დროს და მიმდინარეობდა მე-17 საუკუნამდე.
ჩინეთის დიდი კედლის საერთო სიგრძე 21169 კილომეტრია. თუმცა ჩინეთი უკვე ძველი ცივილიზაციის გარდა მსოფლიოს ინოვაციებით აოცებს და ცდილობს თანამედროვე მსოფლიოს ცხოვრების მენეჯმენტით შეუქმნას. ხორციელდება უამრავი პროექტი, რომ სხვადასხვა ქვეყნებთან კოორდინაციაში მოხდეს ერთობლივი, მეგობრული და ჰარმონიული განვითარება.